დასოწარკვეთილი ქალის წეულაზე ჩვენ კომენტარს არ გავაკეთებთ. ჩვენ ბოდიში ვხდით ქართულ ხალხს, რომ თავის დროზე გადავეფარეთ იმ ადამიანებს, რომელსაც ძალიან ბევრი დანაშაული და უზნეობა ჰქონდა ჩადენილი ქართული ხალხის წინაშე. რა, საქართველოში ცოდვა რო ქალად დაიბადე? თუ რომელიმე კაცზე ნაკლები ვაჟკაცი ქალი ვარ, ძალიან მაინტერესებს. კაცობა და ვაჟკაცობა ერთ და იგივე ტერმინი არ არის და ის რომ კაცებს გვანან გარეგნობით და შარვლებიაც ვიცი, სულაც არ ნიშნავს რომ ვაჟკაცები არიან. ნინო ბურჯანაძესა და კოლეგა ოპოზიციონერებს შორის დაპირისპირება მას შემდეგ გამძაფრდა, რაც პარლამენტის თავმჯდომარემ დაიჯერა, რომ ამ ქვეყანას მხოლოდ ის სჭირდება. ხელისუფლებიდან ოპოზიციაში გადაბარგებული ნინო აკრიტიკებს ყველას და ყველაფერს შავფერებში ხედავს. მოგესალმებით ყველას. ნინო ბურჯანაძის გადარჩენა ერთხელ უკვე სცადეს, თუმცა მანამდე იყო სტუენაც და გინებაც. ეხლა ნინო ბურჯანაძის გინებაზე გადავალ. გადავალ, იმიტომ რომ ის გინების ღირსია. ის თამაშობს ყველაზე ბიძურ თამაშს დღეს. ამის შემდეგ დიდი შერიგება შედგა, თუმცა ისიც დროებით. ბურჯანაძე ისევ სალანძღავი ობიექტი გახდა და მას არაერთი კოლეგა განუდგა. მე მაგალითად მიმაჩნია უკიდურესი ცინიზმის გამოვლენად, რომ ის ადამიანები მოგვიწოდებენ ხალხის გვერდით დათქმენ, რომელიც როცა ჩვენ ხალხთან ერთად ვიყავით, ტყუებით და მომწამლელი გაზით გვიმასპინძლებოდა. მე ვგულისხმობ ძალიან ბევრ ადამიანს და მე მგონი ახლა აქ ბავშვი არავინ არ არის, მიხვდეს, ვინც მიიღო საგანგებო მდგომარეობა საქართველოში. იმ პარლამენტის თავმჯდომარეს ჩვენ ვერ დაუჯერებთ ხალხის გვერდით კომის ამბას. მიუხედავად გარკვეული ტიპის დაპირისპირებებისა გარკვეულ ადამიანებთან ჩვენი მხრიდან სახალხო კრების მხარეს გულისხმობ, მე ამ შემთხვევაში ქალბატონ ბურჯანაძის განსაკუთრებით. ჩვენ ეჭვი არ გვეპარება, რომ მათ სურთ რეჟიმის შეცვლა. მაგრამ ჩვენ ნებამომეცით საკმაოდ დიდი ეჭვი შევიტანო იმ მათ შესაძლებლობებში, რომ მათ შეუძლიათ რეჟიმის შეცვლა. არათუ ეჭვი შევიტანო პირდაპირ გეტყვით, მათ არ შეუძლიათ ამ რეჟიმის შეცვლა. იმ ფორმატით, იმ გეგმებით, იმ სტრატეგიით, რა სტრატეგიითაც ისინი მიდიან და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ არ დაუშვათ 21-ში ხალხის სახლში ისევე გაშვება, როგორც მოხდა 25 ნოემბერს გასული წლის. გუშინ ძალიან ათლად გამოჩნდა, რომ ქართული პარტია თამაშობს სააკაშვილის თამაშს. ფსევდოოპოზიციის მთავარი მიზანია, რომ დააბნიოს ხალხი. ბალში კოლეგებს არც ბურჯანაძე დარჩენია. ის ლანძღავდა ყველას და მის მიმართ გაკეთებულ განცხადებებს უპასუხოდ არასდროს ტოვებდა. მე კონკრეტულად არ ვაპირებ პიროვნებებზე საუბარს და ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ჩემთვის დღევანდელი გადმოსახედიდან, ისევე როგორც ალბათ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობისათვის, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რა მოტივაციით და რის გამო ჩაერთო არჩევნებში. პოლიტიკური გამოუცდელობის გამო, გულუბრყვილობის გამო, თუ ხელისუფლებასთან გარიგების გამო, ფაქტი არის ერთი. ის, რასაც გვპირდებოდნენ, ბუნებრივია ოპოზიციამ ვერანაირად ვერ შეასრულა, ვერაფერი ვერ შეიცვალა, ვერც შეიცვლებოდა და სწორედ შეცდომა იყო ის, თუ არა დანაშაული, რომ წინასწარვე წაგებულ თამაში ჩაერთო ოპოზიცია. შეხება იმას, რომ მას აქვს სურვილი დიდი პოლიტიკის კეთებისა, ეგ კარგია, რომ სურვილი აქვს, მაგრამ რამდენად აქვს შესაძლებლობა დიდი პოლიტიკის კეთებისა, ეგ მეორე საკითხია. მე ვიმედოვნებ, რომ მინუსში მყოფ პოლიტიკოსთა რიცხვი არ გაიზრდება და მით უმეტეს არ გაიზრდება ბურჯანაძის ხარჯზე. იმედი მაქვს უფრო სწორედ ერთი რამის, რომ ახალ კადრს ქართულ ტელესივრცეში პუტინის კაბინეტში არ ვნახავთ, იმიტომ რომ ეს ცუდია ქვეყნისთვის. მე დიდი წუხილი არა მაქვს კონკრეტულ პოლიტიკოსებზე, ისინი როგორ მოიქცევიან, მათი პოლიტიკური წარსულიც კმარა ამ ყოლაფრის დემონსტრირებისთვის. ბურჯანაძისა და ოპოზიციის დიდი ნაწილის დაპირისპირებამ ტელევიზიიდან პრესის ფურცლებზეც მალევე გადაინაცვლა. პარლამენტის ექსპიკერმა და მისმა მეუღლემ სწორედ პრესის დახმარებით ლევან გაჩეჩილაძეს ხელისუფლებისთვის მოთხოვნილი მილიონები შეახსენა. ბურჯანაძე კოლეგებს საბოლოოდ დაუპირისპირდა. რა კონტექსშიც არ უნდა ყოფილიყო ხსენებული საადგილმამულო ბანკი, როგორც ოცნება, არაფერი არ მინდა არც პრეზიდენტობა და არაფერი მინდა საადგილმამულო ბანკი და ეს არის ჩემი ოცნება. რა თქმა უნდა, ეს იყო აბსოლუტურად მიუღებელი იმ ვითარებაში, როდესაც 100,000-ობით ადამიანი იდგა ქუჩაში და რეალურ ცვლილებებს ელოდა. მიუხედავად ჩემი მცდელობისა, რომ ბურჯანაძეების ოჯახი ოპოზიციის რიგებში ჩამეყენებინა, სამწუხაროდ ისინი ისეთებად დარჩნენ, როგორც ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ეტყობა დავალება ხელისუფლებისგან, რომ როგორმე
ای سازگاری تفشکلی سادگی لپشی چون استور بیان گامو میخوانوس. نو رگورت ای ایست خاطر رو میذات یه تیادگیلی آراکت. ایست خاطر رگورت چه ویات. رو ایستی بیلت سیتقوه دیا خسته. رو میذات آرپریس تAVI رو آراکت ده یه تیادگیلی رو آراکت را. ایستی شهورت خوبایی. به وری آدمیانیا رو میلیت ای اوبرالو تا ایست رژیون لپشی شه خود ریست روز. ایرداب ایرگه اوبنه برام آرگایر تیان ده تیم زالپتان. بینش چون ارتخال اورجر سامجر دا رامدن جرمه ایمیدی گویت روا. آرگایر تیان ده تیم زالپتان بینش خیلی سوپل باستان مولا پاراگه باشی آنگاری گه باشی شدیس. اینو بورجانا ز پارلمانتی است. همچنین دوباره او بیست سالومه زورا بیشون سات اوبیلیس بیرد بودا. مدنینو سکاندالوری گانس خدا به بی. سگره او سکمه تا مینیستری است. هنام دبوا بیدن داد خونیس میزدیسکی گفت. ماشین نینوس کاجیوتودس. سکمه داد قبولی چه می‌تونی سرت هم دبای این مومنشی رو تا ویژه سعیت رپس شد اواس. اس آدمیانه بی آدمیانه بی که آرایان کاجه بیاریان. تا پیریس پیره بیش سезونی بولس ای کم دمی ویدارم بورجانا دسمه اغلس بدري بیت دسمه اخنشی رگورت آمبو بهم پانچوری دستیلا اوتاوازس بورجانا دسادس خواه پوزیسی اوربانا کپشوریس لانس باگینه با آمدروم دگرزل دبای.